ვეღარ ვითვენმე ქანდაკების ქვა გამხდარ აღარ ვისმენმე მე ვარ მაყვალა კოდელაშვილი ვარ 75 წლის ვიბადე ბოლნისის რაიონი სოფელი ბალიჭი ისეთ სიღარიბე შვილო როგორ გავიზარდეთ კალოშები არა მცმია ჩემ წინ ვინც იყო ჩემ უფროსმა დამა კალოშები დაამთავრა მაგრამ მე არა მცმია ფორმა არა მცმია მე პიონერთა რიგებში რო გადავედით ერთს ქონდა ფორმა და ჩემი ტანისა იყო და ვითხოვეთ და იქ ერთმანეთში მაშინ ჩავიცვი ფორმა სად ქონდა მამა ჩემი არ მუშაობდა დედა ჩემი 4 ვიყავით და ძმანი 3 და 1 ძმა მაგრამ პიონერთა რიგებში ვერ გადავედი იმ წელს მოიხსნა რა წელსაც მე შევსულიყავით პიონერთა რიგებში დავამთავრე 2 წელი კადრებში ვიარე ბალიჭებში დავამთავრე 8 წელი მე 2 წელი აქ ვიარე 10 კლასი იყო მაშინ სადნა წავსულიყავი თბილისში წავედი და სამკერვალო ფაბრიკაში მუშაობ არა სამბეჭდავო დავამთავრე მაშინ სამბეჭდავო იყო შვილო მე სამკერვალოში მუშაობდი ცოტა ხანი მე ავარიაში ჩავარდი ცუდად ვიყავი მე გადამეკიდა ერთი სომხის ტიპი გავთხოვდი გავატარე იქა 9 თვე გავატარე მე ისეთ რამეებ გადავრჩი იქა წამომიყვანა ჩვენებთანა დედაჩემთან მამაჩემთან და დამტოვა მე რო იქ დავრჩენილიყავი იქა ჩემი ძვლებიც არ იქნებოდა ამ წლებს ვერ მივაღწევდი ამ წლებამდე გეფიცები შვილი არ მეყოლა მარტო ცხოვრება მაქვს სულ ჩემი ხოდით მოვდივარ იმის ვერი აღარ გავთხოვილ ვარ ბევრი მათხოვარი მყავდა მაგრამ სულ ჩემი ხოდით რომ მოვდივარ მე უკვე ისეთ ვინმეები იყვნენ რომ სულ ჩემ კისერზე უნდა ცხოვრება 3 წიგნა კი მქონდა ხო და აქ რომ მოვდივარ სიხარულო 2 საათი 3 საათი გართობა მთელი დღე ტრისას სახში ყოფნა კართ თამაშობ დომინოში ორჯერ მოვიგე შეჯიბრში ჭიქები ავიღე ყავისა უფროსი ყავს ძალიან სულ სარგო გავს რა ძალიან კარგი გოგოა არ ვიცი აი იცი ხელშეწყობაც რო გააქვს ანალიზია რამეა წამალი ახლა სახში არ მაკლია მაგრამ აქ რო დაგჭირდება ვიღებთ გართობაც რა არის აჰა აი ზოგჯერ ესეთი ზეიმი რაღაც რო არ გვაკლია სწავლა განათლებას მაგრამ ჩვენ ქვეყანაში შეზღუდული არ ვიცი ზრდილობას და კულტურა არ დაკარგონ გეფიცები არ დაკარგონ ზრდილობა და კულტურა სიტყვა უფრო ძვირი გახდა მართლა დადგა შემოდგომათი თქო დრო მოვიდა პატიების ალბა ვიღაც დაგვრჩა ღმილების იქი პაპიაშვილი მაყვალა 1952 მე-6 თვე ვარ დიდ გომარისიდან რა ვიცი ხან კარგად ვიღვიძებ ხან ვერ ვიღვიძებ კარგად თუ ხასიათზე ვარ კარგად ვაგრძნო ყველაფერი თავს არამეს და მოვდივარ აქაც მიხარია ყველაფერი თუ არა ვარ ხასიათზე და ცოტა სახშან ვერ გამოვდივარ ან გამოვდივარ და ცოტა ნასტროენი არა მაქვს აქ რომ მოვდივარ ძალიან მიხარია იმიტომ რომ მე 9 წელია აქ დავდივარ ძალიან კაი უფროსები ყავს
ძალიან კარგი მეცესტრები ყავს. ძალიან კარგი ისა კომპიუტერზე რო ხარ რა სიზარიხარ. ხო, ქალბატონი ია, ძალიან კარგები არიან ყველანი. მოვდივარ კარტს ვთამაშობ, ვერთობი, ნარდს ვთამაშობ, დომინო შემიძლია, ნარდის შაშკი შემიძლია. მუსიკაზე დავდივარ, ძალიან კარგი მასწავლებელი ყავს. მანამდე ძალიან კარგი მასწავლებელი ყავდა ქალბატონი ნათია. ინგლისურს ვსწავლობდით. ძალიან კარგად შევისწავლი, სუათიანები მეწერა. ლექსებიც ვისწავლე, სიმღერებიც ვისწავლეთ. და ყველანაირად კმაყოფილი ვარ უფროსების განაცხადა და ყველასგან ძალიან კმაყოფილი ვარ ეს 9 წელიწადია, არანაირი შეფეხება არ მქონია, არანაირი ჩხუბი და არანაირი არაფერი არ მქონია. გოგოობიდან ძალიან კაი დრო მაქვს, კაი ცხოვრება მქონდა. რაც მამაჩემის ხელში ვნახე, ის გათხრების ხელში არ მინახია შვილო. ხო, მყავს 6 შვილი. ქმარი მყავდა, მაგრამ შემოუტანი იყო რა, არ შემოჰქონდა ფული საშუალება რამე და მაინც იოლად მივდიოდი, ჩემი სამშობლო მეხმარებოდა და იოლად მივდიოდი და ძალიან კაი პირობები მქონდა. მერე დავიწყე რესტორანში მუშაობა, 15 წელი მუშაობდი რესტორანში. ძალიან კარგად მიყავდა ჩემი შვილები. ჩემი დღე და მოსწრება შვილო სულ მუშაობ. ეხლა პენსიონერი ვარ, აღარ მომუშავე, სწორედ ეხლა კი შემიძლია ვიმუშაო. არა, გოგოების პერიოდი ჯობია დღევანდელ პერიოდს, მაგრამ კომუნისტების დროსაც კარგი იყო ყველაფერი, ვინამ ეხლა. ჩვენ ვსწავლობდით ინგლისურს, ძალიან კაი მასწავლებელი ყავდა ქალბატონი თია. ხო და რა ქვია, ლექსებიც გვასწავლა, სიმღერებიც გვასწავლა და ძალიან მოწადინებული ვიყავი რა. ხო და ვისწავლე ლექსი. I am Santa, mercy Christmas. მე ვარ ლუბა თეთრაძე. 1959-იანი 9 აგვისტოს დაბადებული. ჩემი ბავშვობა ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ მაგ დროს იყო ძალიან ის რა ქვია, კაი ცხოვრება, იაფი ცხოვრება იყო, ყველაფერი ქონდა და სკოლაშიც გვეხარობდა და საბავშვო ბაღიც იყო ჩემ დროს და სკოლაც. დავდიოდი სკოლაში, მე დავამთავრე საშუალო სკოლა, საშუალო კლასი. ამ შემდეგ წავედი თბილისში და ვსწავლობდი ტექნიკუმში. იქ ვისწავლე ჭრა-კერვის ტექნიკუმი. და შემიძლია კერვაზე ვიცი, შრომაზე დავდივარ და აქ ვკერავთ ხოლმე ჩვენთვის ცეკვის ფორმებსაც. ვცეკვავთ აჭარულს, ბოშურს, მთიულურს, აჭარულს. ყველანაირად ვერთობით. ყველაზე კარგი სკოლაში სიარული იყო. რატომ იყო კარგი სკოლაში სიარული? იმიტომ რომ მეგობრებთან გვეხარო და ვიყავით როგორც და-ძმა, ასეთი ცხოვრება იყო. სულ ერთად ვიყავით, გამოვდიოდით ქუჩაშიც ვთამაშობდით. დღევანდელი ცხოვრება კაი, დღევანდელი ცხოვრება არა კაი და არც მომწონს. გარეთ ვერ გამოხვალ, ვერ ითამაშებ, ვერ გამოვუშვებ შვილიშვილებს. ძვირია ცხოვრება, ყველაფერი გვიჭირს. იმდენი არა გვაქვს ხანდაზმულებს, რომ წამლები ვიყიდოთ, კომუნალურები გადავიხადოთ და საჭმელიც ვჭამოთ. გავიგვიძე თუ არმე, იმას ვფიქრობ, რომ 11 საათს ველოდები შესრულდეს და წამოვიდე ხანდაზმულთა გასართობ ცენტრში. რომ მოვალთ აქ, პირველ რიგში საუბრობთ, მერე საათობით გვაქვს, ფსიქოლოგიის გაკვეთილიც გვაქვს. ფსიქოლოგიის ყველას თავისი საათები აქვს. ფსიქოლოგიის გაკვეთილზე ვესწრობით, ცეკვისა, სიმღერისა, ინგლისურისა. სულ ყველა ერთ მეგობრულად ვართ. ყველა და გვიყვარს ერთმანეთის დანახვა ძალიან გვსიამოვნებს. ყველაზე ძალიან მიყვარს ცეკვა, სიმღერა,
მეგობრების ნახვა, ინგლისურის გაკვეთილი მიყვარდა ძალიან. თითქმის ნახევარი ვისწავლე. მთელი ერთი წელი გვასწავლიდა და ძალიან კარგად ვისწავლე. ბევრი თუ არა ნახევარი მაინც მახსოვს. ინგლისურის გაკვეთილზე ვსწავლობდით 11 მოსწავლე. აქედან ყველაზე კარგი მოსწავლე მე ვიყავი, იმიტომ რომ არც ერთი გაკვეთილი არ გამიცდენია და მართლაც მახსოვს ინგლისურის სიტყვები, ლაპარაკი, ლექსი და ასე შემდეგ. Oh,